მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ტარო გაიშლება საჯაროდ თქვენთვის ასე თემაზე. თქვენი გეგმები თქვენს ოცნებებად დარჩება თუ რეალისტდება? რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ოცნებები რეალისტდეს ცხოვრებაში? დაისმება ხუთი შეკითხვა და ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. დაროს რამდენადაც უხდება სანთელი, ავანთოდ სანთელი, მით უმეტეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე მოგვიწევს საუბარი. იშლება საჯაროდ, მაგრამ შეიძლება თქვენს მიმართ ისე რეზონირდეს და ძალიან ვიტყვენ, აი ისე გამოგადგეთ რაღაც მოცემულ მომენტში, მოცემულ სიტუაციაში ესა თუ ის ინფორმაცია. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის და თქვენთვის იშლება ტარო. რაიდერ ვაითი, აი ესეთი ოქროს ტარო, ასე ქვია ამ დასტას. თქვენი გეგმები თქვენს ოცნებებად დარჩება თუ ასრულდება, რეალისტდება? ნახოთ რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა, რომ აი ეს ოცნებები რეალიზდეს თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ. ესე იგი, კონცენტრირდით თქვენს ოცნებებთან ერთად, თქვენს შანაფიქრებთან ერთად და მომართეთ ყურადღება დასტისკენ. ჩაიფიქრეთ. ჩაიფიქრეთ. დავიწყოთ. პირველი შეკითხვა არის ეს. თქვენი მუხტი, თქვენი ენერგეტიკა, თქვენი რწმენა, თქვენი სურვილი ამ ოცნებების ასრულების, ხო? სურვილი და მუხტი არის ერთი და იგივე. როცა სურვილი აქვს ადამიანს, იმას აქვს მუხტიც. ნახოთ აბა, საითაც მიდის თქვენი ფიქრები, იქით მიდის თქვენი ენერგეტიკაც, ენერგია. მეორე, როგორ ხედავთ სამყარო ამ ოცნებებში? მესამე, რამდენად არის ამ ოცნებების ასრულება თქვენთვის მნიშვნელოვანი? რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს ოცნებები თქვენთვის ასრულდეს? მოდით ნახოთ აბა. მეოთხე, რას მოგიტანთ ოცნებების ასრულება? მეხუთე არის შედეგი და მეექვსესაც დავამატებდი, სამყაროს რჩევა. რჩევა დარიგება სამყაროდან. რას გვეუბნება ტაროს ენით სამყარო? რას გეუბნებათ? რას გაფრთხილებთ, ხო? ვნახოთ ახლა პირველი, თქვენი მუხტი. ო, უზარმაზარია თქვენი მუხტი, ნახეთ, ამისთვის არის თქვენი მუხტი, თქვენი მიზანდასახულობა, იმედი და დიდი პერსპექტივაც. მაგიურ ძალას ფლობთ. იმდენად დიდი სურვილი გაქვთ, რომ ეს ასრულდეს. არის დიდი შანსი. Ну, პრინციპში შემიძლია ერთივე არკანითვე დავასრულო ეს საუბარი. იმდენად დიდი პერსპექტივა გაქვთ თქვენი ოცნებების ასრულების. შეგიძლიათ ეს გადაიღოთ, დასკრინოთ და შეინახოთ, მაგრამ მაინც გავაგრძელოთ საუბარი, საინტერესოა. შემდეგ მეორე, როგორ ხედავთ სამყარო აი ამ ოცნებებში, აი ამ ფიქრებთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ? ნახოთ, როგორ ხედავთ? ისეთ რა არის, აი ახალგაზრდული შემართება. შეიძლება თქვენ ახალგაზრდაც ბრძანდებით, მაგრამ ისეთ შეიძლება იყოს 50 წლის, მაგრამ შემართება, ენერგია, სურვილი ამ მიზნებისა, ოცნებების ასრულების არის როგორც ჭაბუკის, როგორც ახალგაზრდა ადამიანის, მაგისი თქმა მინდა.
Taros gashlaris, orives kesis tsarmomadgenebisvis, rogorc kalbatonebisvis, aseve batonebisvis. Mesame, ramdenat aris amotsnebebis asruleba tkventvis mishnelovani. Ramdenat aris mishnelovani nakhoteba. Ну, ай ак чанс თქვენ ხედავთ რომ ეს არის მნიშვნელოვანი. Ай თქვენი დანახვით, თქვენი შეგრძნებებით ფიქრობთ რომ ეს არის მნიშვნელოვანი. Მოდით ნახოთ აბა სამყარო როგორ ხედავს. აქვე დავუსვავ დამატებით შეკითხვას, ჩავეკითხები. Როგორ ხედავს სამყარო? Რამდენად მნიშვნელოვანია ეს თქვენთვის? Ნახოთ. Შევეკითხოთ. კი. მნიშვნელოვანია. Ам თქვენს ოცნებებზია დამოკიდებული თქვენი ცხოვრება, თქვენი წარმატება, თქვენი კმაყოფილება. Და ამ ოცნებების შესრულებისთვის საჭიროა თქვენი აქტივობა. წინააღმდეგობების მიუხედავად, მოწინააღმდეგე ადამიანების არსებობის მიუხედავად და დაბრკოლებების მიუხედავად თქვენ აკეთებთ ყველაფერს. Და გააკეთებთ ყველაფერს, რომ მიაღწიოთ აი ამას. Ეს არის წარმატება. წარმატება, რომელიც მოდის თქვენკენ. გიახლოვდებათ დიდი სიჩქარით. Მესამე, მეოთხე. მეოთხე ვნახოთ. მეოთხე არის რას მოგიტანთ ოცნებების ასრულება. რას მოგიტანთ ოცნებების ასრულება? ფორტუნა. რაღაც ისეთ პალასაზე გადიხართ, რომ აი არ ვიცი სასწაული, ფორტუნა თქვენს ინტერესების მიხედვით ტრიალებს. ბედის ბორბალი. ისეთ ენერგეტიკულ პალასაზე ხართ გასული, რომ თქვენ ჯერ კიდევ ვერ წარმოგიდგენიათ. Ну ფაქტიურად ოცნებები, რაც გაქვთ თქვენ დასახული მიზანი და ეს ალბათ ერთგვარი ვიზუალიზაციაც არის თქვენთვის. თქვენ აი ბოლო კადრს ატრიალებთ თქვენს თვალწინ გონებაში, აზროვნებაში, ბოლო კადრს რომ აი ისე უნდა მოხდეს და ამას მიაღწევთ კიდევაც. და ნახოთ აბა მეხუთე. მეხუთე ეს არის შედეგი. რა შედეგს მიიღებთ? ეხლა აქ ჩანს აი ესეთი რაღაცა, უშრომელად და აქტივობის გარეშე შედეგი ვერ დადგება ისეთი როგორიც თქვენ გინდათ. ამისათვის საჭიროა რაღაცა ძალისხმევა, რომელიც აქაც გამოჩნდა. ძალისხმევა, აქტივობა და აქაც შანს. თქვენი აქტივობა, შრომა, მაგრამ გიფასდებათ. არ იქნება ეს ადვილი გზა. ეს იქნება შრომით მოპოვებული. შრომით მოპოვებული და კიდევ ბედის წახმარებაც, სამყაროს წახმარება, აი ბიძგი. ბიძგი აშკარად არის ბიძგი და ამის თქმის საშუალებას მაძლევს ეს ფორტუნა. ფორტუნა თქვენთვის მუშაობს ამ ეტაპზე და გამოიყენეთ ეს შანსი. და ბოლო შეკითხვა, სამყაროს რჩევა თქვენთვის. სამყაროს რჩევა თქვენთვის. თქვენ გელოდებათ საჩუქარი სამყაროდან. თქვენ გელოდებათ სიხარული, თქვენ გელოდებათ ბედნიერება და ეს ყველაფერი არის დაკავშირებული ისეთ გრძნობებთან, ისეთ ემოციებთან. საჩუქარი ემოციები, გრძნობები, რაღაც დადებითი პოზიტივი მოდის თქვენკენ და ნახოთ აბა ამ პოზიტივს როგორ ხედავს. დიდი სიჩქარით, დიდი სიჩქარით გიახლოვდებათ რაღაც აი ცუნამივით, ცუნამის ტალღასავით აგორებული რაღაც აი ესეთი. ნახეთ, თავარანგელოზის ფარველობის ქვეშ იმყოფებით, არის წარმატების დიდი პერსპექტივა, რაც დაკავშირებულია თქვენს სიხარულთან, აღმაფრენასთან. და მინდა გითხრათ, რომ ამისთვის საჭიროა რაღაცა პერიოდი, რაღაცა დრო. ეს კი როგორ არის, აი აქ ჩანს რაღაცა სიჩქარე. ჩქარი. ჩქარა მოდის ეს ყველაფერი. და იმისათვის რომ მე ახლა გავსაზღვრო რა ტემპებით მოდის, ამიტომ მოვიშველიებ მე წრიულ ტაროს, რომელსაც ახლავე მოვიტან.
აი მოვიტანეთ წრიული ტარო და ეხლა ჩვენ გავიგებთ რამდენად ახლოს არის თუ შორს აი ეს მოახლოვებული ბედნიერება რომელიც აშკარად გზაზე მოდის გზაზე გზაშია უფრო სწორად და თქვენ შეგიძლიათ აი ეს ორი არკანი დასკრინოთ ეს ორი არკანი დასკრინოთ და შეინახოთ თქვენი წარმატების პროგრამა იღბალი ძალიან ისეთი მომგებიანი პალასა ენერგეტიკული ველი ასე ვთქვათ და ვნახოთ ახლა რამდენად ახლოს არის აი ეს რამდენად ახლოს არის ამებს ავიღებ რომ არ შეერიოს ერთმანეთს ეს ორი განსხვავებული აბსოლუტურად განსხვავებული დასკა ახლა ვნახოთ აი ამ ფორტუნას და აი ამ წარმატებას და ერთი წამით აქ იყო კიდევ ერთი წამით აქ იყო ესე იგი ამოვიღე აი ეს დავაბრუნე ეს რომელიც არის გზაში თქვენი მომავალი და ბედნიერება და აი ეს 4 არკანი რომელიც გაჩვენეთ ბედი პედესტალზე თქვენ ამაღლებული შემაღლებული გამარჯვებული და ეს 4 არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ შეინახოთ შეგიძლიათ დასკრინოთ შეინახოთ აი ეს 4 ძირფას ინფორმაცია პროგრამა თქვენთვის რომელიც გამოგადგებათ სამომავლოდ ეს ძალიან ახლო მომავალში აი ეს წარმატება თქვენი ოცნებების ასრულება რომელიც გზაშია და მოდის თქვენკენ ეხლა მე აი აქ ამაზე ამ არკანებს ამ 4 არკანზე მაინტერესებს რამდენად ახლოს არის თუ შორს აი ეს მოვლენა და ამაზე პასუხს გამცემს წრიული ტარო ალქოშა დინებები, დამაბრკოლებელი ასპექტები, გამომწვევი, რაღაც რასაც ითხოვს აი ეს სიტუაცია თქვენგან. ნახოთ აბა. რა გამოწვევებს გიყენებთ აი ეს სიტუაცია, რას ითხოვს თქვენგან სამაგიეროდ. ნახოთ. ესე იგი, მოდით აბა პირველი ჩამოვყალიბდე ახლა. პირველი შეკითხვა, რას ითხოვს ეს სიტუაცია თქვენგან? ან რას მოითხოვს, მოდით ვნახოთ. აი ეს ბედნიერება, სამაგიეროდ, ხო? სამყაროში ისე არ ხდება, სანაცვლოდ რაღაცა მიაქვს, რაღაცა სიკეთეს გესმით, ამისათვის უნდა გადავიხადოთ, ან მატერიალურად, ან ფულით, ან ჯანმრთელობით, ან ძალისხმევით, ან შრომით, ან რაღაცით გესმით, რაღაცას ითხოვს. ისე არ მოვა. ისე არ მოვა. ამიტომ უნდა ვიყოთ ქველმოქმედები. აი ეს არის. ხო, ნახოთ, რას ითხოვს სამყარო, რას მოითხოვს სამყარო თქვენგან. რას მოითხოვს სამყარო თქვენგან. ეს დიდი სიკეთე, ეს დიდი მადლი, ეს დიდი წარმატება იმოქმედებს ყველაზე სუსტ რგოლზე თქვენ ცხოვრებაში. ეს არის ჭაბუკის სახით ახალგაზრდა მამაკაცი. ეს კეთილდღეობა ძალიან როგორც მის სულზე ძალიან უარყოფითად აისახება. უბრალოდ ვერ გამოიყენებს ეს ადამიანი აი ამ კეთილ მადლს სამყაროდან. ეს კეთილი მადლი ამ პიროვნების მიმართ აღმოჩნდება როგორც ერთგვარი გამოცდა, მისი სულის გამოცდა, რომელსაც ეს ბიჭი ვერ ჩააბარებს, იმიტომ რომ არასათანადო დონეზე იმყოფება მისი სულის განვითარება. კი ბატონო, ეს ერთი. ეს არის გამოწვევა. რაცანაც უნდა იყოს ფრთხილად. მერე რამდენად ახლოს არის თუ შორს ეს მოვლენა თქვენთვის. რამდენად ახლოს არის თუ შორს ეს მოვლენა თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. აქაც კიდევ დამატებით ამოვიდა აი ესეთი ძალიან დიდი წარმატება. იცით რა არის ეს კიბაკი როგორ არა გულს გიხარებთ თვალს გიხარებთ ახრთოვანდებით
გიხარიათ ყველაფერი, რომ თქვენი ოცნებები ამდენად აქ ტაროში გამოჩნდა, რომ ასრულებადია, მაგრამ აქვე არ დაგავიწყდეთ, რომ ტყვილა არ მოდის ეს ამხელა სიხარული, ამხელა წარმატება თქვენთვის, რომ წყალქვეშა დინებები თავისას ითხოვენ, ხო? ამიტომ უნდა გაწონასწორდეთ, ჭკვიანურად მიიღოთ ეს, აუცილებლად ქველმოქმედება, ქველმოქმედური ბუნება გამოიჩინეთ და ქველმოქმედება განახორციელეთ, ასე ვთქვათ, თუ გინდა გაჭირვებული ადამიანების მიმართ, თუ გინდა ქუჩის ცხოველების მიმართ, ბუნების მიმართ, აი როგორც გინდათ, და წარმოთქვით ეს სიტყვები: სამყაროს ვალი გადახდილი მაქვს, სამყაროს ვალი გადახდილი მაქვს, სამყაროს ვალს ასეთნაირად ვიხდი. ხო, და ეცით რა არის, რომ თქვენ მიანიშნოთ სამყაროს, რომ თქვენ გახსოთ სამყაროს მადლი და რომ თქვენც აკეთებთ ამისთვის საპასუხო ნაბიჯს. ესმით, და ღმერთ ვაქნას, რომ შეგერგოთ ეს ამხელა წინსვლა, ამხელა წარმატება. კიდევ და კიდევ გეუბნებით, რომ ეს არ იქნება დღეს დახვა, შეიძლება არც ერთ თვეში არ იყოს, არც ორ თვეში, მაგრამ აუცილებლად დადგება. თქვენი ოცნება, რომელიც საჭიროებს, რაღაცა გზებს ეძებთ, თავარი ამ გზას მიაგნოთ და აი როგორც ნებადურე რომ გადაისვრის ანკეს და აი ამ ანკეს რომ წამოეგება თევზი, ხო? აი რაღაცა ისეთი რაღაცა გჭირდებათ თქვენ, რომ აი მოეჭიდოთ თქვენ აი ამ რაღაცა წარმატებულ ძაფს და მიყვეთ აი ამ წარმატებულ თოკს, გესმით? და გაგიყვანთ ეს ბოლომდე. უფრო ჭკვიანურად იმოქმედეთ, წყალქვეშა დინებები გაითვალისწინეთ და ქველმოქმედებაც არ გამოგრჩეთ მხედველობიდან. აი ესეთი იყო ტაროს რჩევა და ეს იყო ინფორმაცია ასეთ თემაზე. თქვენი გეგმები თქვენს ოცნებებად დარჩება თუ რეალიზდება? ასეთი პასუხი მივიღეთ, შემოკარგებო, გაითვალისწინეთ ეს რჩევები, ჭკვიანურად გაწონასწორდით სამყაროს მიერ დაწესებული აი ეს ოქროს შუალედი დაიკავეთ და დაიჭირეთ, გაწონასწორდით და ნუ რაღა დაგვრჩენია, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და წარმატება აი ამ გზაზე. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა სხვადასხვა თემებზე, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე. ვიმსჯელოთ, ვისაუბროთ, გამოთქვით თქვენი საფიქრალი, თქვენი გულის ნადები, რა გაწუხებთ, ჩავეკითხოთ, შეეკითხეთ და იმედია, რომ ყველაფერზე პასუხს მიიღებთ. თუმცა პასუხები ისედაც არის ჩვენში, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ამ ცხოვრებისეული პრობლემებისგან დამძიმებულები ვერ გვგზნობთ ინტუიციურ ხმას და სამყაროდან მინიშნებებს, ამიტომ მომმართავთ ხოლმე ტაროს. ეს ცოტა იყოს ჩვენი სისუსტეც არის, რომ ჩვენი ქვეცნობიერი არ გვესმის ქვეცნობიერის ხმა. თუ მოინდომებთ, რა თქმა უნდა, ამასაც გაიგებთ მედიტაციური ტექნიკებით, ლოცვებით, ეკლესიურად ცხოვრებით და სამყაროსთან ახლოს დადგომით, ინტუიცია გაგიძლიერდებათ. და რაც შეეხება იმას, დავიწყე და აღარ მივიყვანე ბოლომდე, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 5-9-5-7-7-3-4-3, ვიმეორებ 5-9-5-7-7-3-4-3, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თუ გინებავთ ასეთ ბრწყინვალე დასტით, თუ გინებავთ სხვა დასტით და ნუ რაღა დაგვრჩენია, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთისმფარველობა და თქვენი ოცნებების რეალიზება. როგორც სამყარო ჩათვლის საჭიროდ, აი ისე ყველაზე კარგი და პოზიტიური გზებით და საშუალებებით. მომავალ შეხვედრაში.